ძალიან სწორი კითხვა იყო თქვენი მხრიდან რაში გვაცხოვრებს ხო რა არის ეს რასაც ბიძინა ივანიშვილი ახლა გვიკეთებს და რას გვთავაზობს ჯამში და რა ვითარება და დღეს ვლაპარაკობდით ჩემს კოლეგებთან და თანამებრძოლებთან გიორგი ვაშაძის ოფისში სანამ მას დააკავებდნენ და საუბრობდით ამაზე თუ რა ხდება და თქვით რომ აი უბრალოდ ამოგვიტებდა ყველას ერთდროულად რომ როდესაც რუსეთში ხდებოდა იგივე პროცესი როდესაც პუტინმა დაიწყო მარწუხების მოჭერა და ავტოკრატიად გადააქცია ეს რაღაცა ჩანასახობრივი დემოკრატია რაც რუსეთში იყო ასეთი მასირებული შეტევა პარალელურად ყველა წერტილიდან იქაც კი არ მიმდინარეობდა ანუ იქ ეს რაღაცა საზოგადოების მოგუდვა ბევრად უფრო მეთოდური და ნელი ტემპებით განხორციელდა ვიდრე ეს ხდება ეხა ერთბაშად აბსოლუტურად ყველა ფრონტზე აბსოლუტურად ყველა მიმართულებით კანონებით მარწუხების შექმნა პოლიტიკური პროცესით მარწუხების შექმნა სასამართლოს სრული ინსტრუმენტალიზაცია პოლიტიკური მიზნებისთვის აი ეს კატასტროფა რომელშიც გვაცხოვრებს ეს არის ავტოკრატიის დამყარება არ მინდა აღარ არის დრო აღარ აქვს გადაჭარბებული შეფასებების ასე გვაგუებს ეს კაცი სახელმწიფოს სადაც შიში უბრალოდ ინსტინქტური შიში არის ჩვეულებრივი თანხლები მოვლენა ჩვენი ცხოვრების და შიში არის ის რის საფუძველზეც ჩვენ შეიძლება კომპრომისზე წავიდეთ ხელისუფლებასთან რას გულისხმობ ამაში შიშს ნერგავს ეხა შეხედეთ ეს არის ხალხი რომელიც ჯერ იტყუებოდა პროპაგანდით არა გვატყვა ბევრი წელი უკვე 13 წელია რაც ხელისუფლებაში არის სხვადასხვა ჯერ უფასო ფულით დაიწყო ბოლოს როდესაც მიხვდა რომ ვერაფერს ის რასაც გვპირდებოდა ამას ვერ აკეთებდა ამის დაბრალება დაიწყო რა თქმა უნდა ნაციონალურ მოძრაობაზე როგორც მონსტრზე მე დაიჭირა მიშა სააკაშვილი და მიშა სააკაშვილისგან მონსტრი რო აღარ გამოდიოდა საპატიმროში შემდეგ მოიგონა deep state და რაღაც არარსებული ტყუილი მტერი და ეხა მიხვდა რომ ეს ტყუილი მტერიც ვეღარ აკაჩინებს ხელისუფლების ხელში დაჭერას და ეხა უკვე ბოლო წერტილი აქვს და ეს ბოლო წერტილი არის ავტოკრატიის დამყარება. ბოლო წერტილში მაკა სწორედ გამიგეთ არავითარ შემთხვევაში არ გულისხმობ იმას რომ აი სრულდება აი ეხა აგონიაში ამას არ გულისხმობ არაფერი აგონიაში არ არის უბრალოდ ლეგიტიმაციის არავითარი გზა აღარ დარჩა манипуляცია ტყუილი არარსებული მტერი ესენი ყველაფერი ამოწურა და ეხა გადასული არის საზოგადოების მაგალითებით შეშინებით. რა არის ეს, ხო? ვიღაცა გალუსტაშვილი, რომელიც არის 33 წლის თუ არ ვწდები, ეს გავიგე მათე დევიძის ემოკროიძის. მათე დევიძის მოსამართლე, რომელმაც 4 წლით და 7 თვით გაუშვა ციხეში ახალგაზრდა კაცი. 5 წლით უმცროსი, წარმოიდგინეთ. და ამ გოგომ უნდა გადაწყვიტოს ვიღაცის ბედი რა არის, ხო? ანუ ეს არის რაღაცა საიდანღაც ამოყვანილი არსება, საიდანღაც ამოთრეული ადამიანი, რომელიც იქ დასვეს და მიცეს განუსაზღვრელი ძალაუფლება იმ თვალსაზრისით, რომ ხო, განუსაზღვრელი ძალაუფლება არის, როდესაც მოსამართლეს აი ყველაფრის გაკეთება შეუძლია რაც უნდა და ნუ რა თქმა უნდა ექვემდებარება დავალებას. რა არის მიზანი? აი ბოლოდან დავიწყოთ, ხო? სინდისის პატიმრებიდან დავიწყოთ. რა არის მიზანი სინდისის პატიმრების დაკავების? რა არის ამის ძირში ხო? აქ არის დაკავების შემდეგ მთელი ამ პროცესის და ეხა აი ესეთი ტლუ და ტლანქი უსამართლობის რომელშიც გავიღვიძეთ. ამის მიზანი არის ერთადერთი, რომ დააშინოს საზოგადოება. რა არის მიზეზი გიორგი ვაშაძის დაპატიმრების, სხვების დაპატიმრების მიზეზი არის საზოგადოების დაშინება. რა არის მიზეზი პოლიტიკური ლიდერების მიღება, კანონების მიღების, რომელიც უბრალოდ ჰაერის უკმარისობას იწვევს და ყველანაირად გზღუდავს ყველა მხრიდან. მიზანი არის საზოგადოების დაშინება. ანუ ჩვენ ვცხოვრობთ ეპოქაში, როდესაც ხელისუფალი შიშს ამკვიდრებს როგორც მართვის მთავარ სტრატეგიულ მეთოდად და ასეთი პერიოდი ამ ქვეყნის ისტორიაში არსებობდა. ასეთი პერიოდი იყო ცალსახად 37 წელი, 30-იანი წლების მეორე ნახევარი, როდესაც სტალინმა გადაწყვიტა ტერორის გზით, მასიური შიშის დანერგვის გზით და მაშინ უბრალოდ მაგალითად ჭირდებოდა დახვრეტილი ხალხი, ეხლა შეიძლება დახვრეტილი არ ჭირდებოდა 21 საუკუნე, ეხლა დაშინებული, შეშინებული, დაპატიმრებული საკმარისია. ახლა ჩნდება კითხვა, რამდენად გამოსდის ეს ქართულ ოცნებას? ჩვენ რამდენიმე თვეავს საუბრობთ იმაზე, რას აკეთებს ქართული ოცნება, არის თუ არა ეს ავტორიტარიზმის დაკანონება, რომ მიყვება თუ არ მიყვება რუსულ ნაბიჯებს, მე გუშინ ვეძებდი, როგორ ვითარდებოდა რუსეთში პროცესი, მაგალითად სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების ჩახშობით და კანონების მიღების პროცესიც კი უცხო აგენტების შესახებ კანონი და
პერიოდიდან დაწყებული, ასევე სახელმწიფო ღალატის განმარტოების გაფართოებით დამთავრებული, დაახლოებით ერთი გეგმით თუ პროცესით მიდის აქაც ყველაფერი, მაგრამ ახლა მთავარი კითხვაა, ბატონო თაზო, როგორი იქნება წინააღმდეგობა, რომ იმისთვის, რომ ადამიანები, რომლებიც ციხეში სხედან, ან და ადამიანები, რომლებიც ქუჩაში არიან, ჯერ კიდევ და ხმამაღლა საუბრობენ, ამის უფლება შეუნარჩუნდეთ მინიმუმ სხვა ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, იმიტომ რომ ახალი კანონპროექტით მალე ეს შესაძლებელიც აღარ იქნება. არაფერი, მაგრამ უნდა ვიბრძოლოთ აბსოლუტურად ყველა ფრონტზე, გავაგრძელოთ მეთოდური ბრძოლა. ეხლა მართლა მომენტუმი არსებობს იმისა, როდესაც აბსოლუტურად ყველა ზღვარს გადავიდა ეს ხელისუფლება იმისთვის, რომ რაღაცა ახალი სიცოცხლე მივცეთ ამ პროცესს. თულად არის საქმე, მარტივად არ არის. მარტივი არ არის ეს რაშიც ვართ. ეხლა ძალიან მძიმე პროცესი არის, ძალიან მძიმე დავინახეთ, რომ ის იქცევა უბრალოდ ჩვეულებრივ ველურივით, მის ქცევაზე გავლენა არ აქვს თითქმის არაფერს. გარდა აგრეთვე ძალისა, ერთადერთი რაც აქვს ივანიშვილზე გავლენა, ეს არის ძალის დემონსტრირება. ის მას ესმის მხოლოდ ეს რაღაცა ორგანიზებული დანაშაულის რუსული მოდელის პრინციპი, აი ეს ესმის მარტო მეტი არაფერი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მოვახერხოთ, დავდგეთ ერთად. აბსოლუტურად ყველაზე არის ლაპარაკი. არ ვლაპარაკობ ამას რაღაცა არც სარგეგრძელო და არც შაბლონად, უბრალოდ ვამბობ, რომ მე გამოსავალს ვხედავ კონსოლიდაციაში. ძალების კონსოლიდაციაში, იმიტომ რომ ივანიშვილი რაოდენ ცუდ რამეს არ უნდა უკეთებდეს ამ ქვეყანას, მას აქვს კონსოლიდირებული ძალა, მას ზულს უმაგრებს რუსული სპეცსამსახურები. ჩვენ მხარეს არის სიმართლე. თავარი ძალა ერთი და მეორე, ჩვენ მხარეს არის ამ საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა, რომელიც დღეს დუმს და მდუმარე უმრავლესობაა, რომელიც რაღაცა სტატუს კვოს შეცვლის შიშია, რომელიც ბევრი სხვადასხვა ფაქტორით ფაქტიურად ისე პერმანენტული შანტაჟის რეჟიმში ყავს ხელისუფლებას. შანტაჟი რას ნიშნავს? არ შეიძლება ყოველდღე კი არ იმას გიზამს, ვიღაცა დაგირეკავს სუსიდან და გეტყვის, რომ აი ეხა შენ თუდად მოიქცევი 300-ლარიან დახმარება შეგიწყვეტავ. არა. შეიძლება აი პირველად რომ მოგცეს ეს დახმარება, მაშინ გითხრას ვიღაცა გამგებლის მოადგილემ, ვიცა კლერკმა და იმის ბრალი იყოს ეს და იმან გითხრას მოკლედ, რომ აბა ფრთხილად იყავი და ვიღაცა 300-ლარიანი შემწეობის დაკარგვის ეშინია, ვიღაცას სამსახურის დაკარგვის ეშინია, ვიღაცას არეულობის ეშინია, ვიღაცას რუსული საფრთხის ეშინია, ვიღაცას ომის ეშინია. ამ შიშებზე კაპიტალირებს ივანიშვილი და ერთადერთი რაც პინაზე დევს რა, ბატონო თაზო. ამ შიშებს აკრობს. დიახ. პინაზე დევს რა, ის რომ დღეს საზოგადოებამ თავისი უფლებებისთვის იბრძოლოს ამ შიშის მიუხედავად და თუ კი ვერ შედგება წინააღმდეგობა იქნება რა? ძალიან სწორი აქცენტია, ცალსახად, იქნება დიდი წინააღმდეგობა. ერთობაზე, იმიტომ ვლაპარაკობ ეხლა, რომ ერთობას შეუძლია წინააღმდეგობა გაუწიოს დამთრგუნავმა უმრავლესობამ რაღაცა ფორმით ნახოს გზა თუ როგორ უნდა გააქტიურდეს. ერთი, მარტივად რო ვთქვა, თქვენთან ერთად ხმამაღლა ფიქრობ ეხლა. ერთი, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ყველა ის ადამიანი, რომლის მობილიზებაც მაგალითად ბოლოს მასშტაბურად მოხდა დეკემბრის თვეში, ამ ადამიანების მობილიზება ისევ გახდეს შესაძლებელი. ეს ერთი. მეორე, ის ადამიანები, რომლებიც აი მერამიზაზებით ჩამოთვალე 1000-ნაირი სხვადასხვა შიში, რომელზეც დგას ეს რეჟიმი, ამ შიშების დაძლევაში უნდა დავეხმაროთ და ერთსაც და მეორესაც მგონია შველის ერთიანობა, როგორც სამოქალაქო საზოგადოების, ისე პოლიტიკური პარტიების. ერთად დგომა, ერთი ძალით სიარული, ჩვენ ძალიან განსხვავებულები ვართ რაღაცებში, არ ვეთანხმებით უმრავლეს საკითხებში, არ ვეთანხმებით, ერთნაირად არ ვაზროვნებთ, ერთნაირი იდეოლოგიები არ აგვაქვს, მაგრამ ეხლა ერთ პინაზე თქვენ შედარებას გამოვიყენებთ და გამონათქვამს, პინაზე დევს ამ ქვეყნის ბედი, პინაზე დევს უბრალოდ იქნება თუ არა ეს ქვეყანა დამოუკიდებელი. ექნება ამ ქვეყანას დროშა ავტოკრატიის პირობებში და რუსული დაპყრობის პირობებში ცალსახად ექნება. ჰიმნიც ექნება, დროშაც ექნება. რუსეთი ახლა 21 საუკუნეში აღარ დაიპყრობს ამ ქვეყანას წითელი დროშით თბილისის მიმაზე, საკრებულოს თავზე აღმართვით. არ იზამს ამას, უბრალოდ ეს იქნება რაღაცა ყველა შინაარსს გამოცლილი ქვეყანა. აი, არ ვიცი დღეს მაგა ნახეთ თუ არა, კარგი მომღერალი იყო, როგორც მომღერალი ვაფასებდი აჩიკო ბერიძე, ალილოს მომღერალი, რომელიც დღეს პარლამენტში იჯდა, აი ამ სცენას უცებ მოყვები, დაწერილი ტექსტი ქონდა რაღაცა ბალტები რა ცუდი ხალხი არიან, ევროკავშირი რა ცუდია, რამხელა ბოროტება არის, ოპოზიცია გაყიდული, აი ეს სტანდარტული ეს შარაბიები და ბლა ბლა, იჯდა, დაწერილი ტექსტი კითხულობდა ომახიანად, თითქოს პირველ ხმაში მღეროდა ამ ყველაფერს. აი ეს იქნება ეს ქვეყანა. აი ეს რა, აი რაღაცა აჩიკო ბერიძე იმის მაგერად რომ იმღეროს,
ამებს ილაპარაკებს. გამოვა ეს ისა ზარქუა და რაღაცა ჭინკებზე ილაპარაკებს. Deep State-ის ამოილევა რაღაცა მომენტში და ჭინკებზე ილაპარაკებს, რეპტილიოიდებზე ილაპარაკებს და ეს იქნება რაღაცა კადიროვშინა, სადაც არსებობენ რაღაცა შავი ჯიპების კრიალოსნები, რომელიც ქუჩაში იგრიალებენ, ლომის ბოკვერები ეჯდებათ მანქანაში, იმათ ეკნებათ ბოდიში ჟარგონისთვის პალაჟენია, ამ პალაჟენით იცხოვრებენ და დანარჩენი საზოგადოება უნდა შეეგუოს იმას, რომ ესეთი ქვეყანა იქნება. არც ევროპა არ იქნება, ყველა უკან გაიხედავს. ეხლა ყველას დიდი კატასტროფა რაც შეიძლება ამ ქვეყანას მოძრაოს და ყველაფერი უნდა ვქნათ, რომ ეს კატასტროფა არ მოხდეს და ქართულმა საზოგადოებამ მართლა უნდა გაიღვიძოს იქამდე სანამ ეს კატასტროფა მოხდება, უვიზო რეჟიმი, რომელიც ერთის მხრივ არის პრაქტიკული მოვლენა ჩვენ მოქალაქეების უმრავლესობისთვის, დიდი სიკეთე, რომელიც ბევრი ჩვენი თანამოქალაქეისთვის შემოსავლის წყაროც არის და ეს როგვერდზე გავწიოთ, ეს არის უდიდესი 10 წლით უკან გადადგმული ნაბიჯი, ეს რო აღარ ქონდეს ამ ქვეყანას და ეს ქვეყანა მართლა სულ იზოლაციაში მოიქცევა, ამიტომ ერთიანობა მნიშვნელოვანია. არის თუ არა ბოლო ბერკეტი, სანამ ერთიანობასთან დაკავშირებით გითხავთ, ჩვენი მეგობარი სახელმწიფოების მხრიდან, ევროკავშირის მხრიდან თუ ეს იქნება შეერთებული შტატების მხრიდან ბოლო ზეწოლის ბერკეტი ქართულ ოცნებაზე, სწორედ ის მნიშვნელოვანი და ძლიერი სანქციები, რასაც ფინანსური სანქციები ჰქვია ერთის მხრივ და მეორეს მხრივ თუნდაც ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება. მივა თუ არა ქვეყანა იქამდე, რომ ევროკავშირი გახდება იძულებული შეუჩეროს ქვეყანას ვიზა ლიბერალიზაცია. იცით რა პროცესსაც ეხა თვალყურს ვადევნებთ, ეს პროცესი თუ ესე გაგრძელდა, თუ ვერაფერმა ვერ გააჩერა, ქართულმა საზოგადოებამ ვერ მოახერხა მუხრუძე ხელის დაჭერა, ეხა ეს ისეთ სიღრმეში შედის რაღაცა ამ პროვინციული ავტოკრატიის ჩამოყალიბების და ისეთ ბოროტებას შვება ამ ქვეყნისთვის, რომ გარდაუვალი მგონია ეგ ამბავი, თუ ეს ყველაფერი ესე გაგრძელდა. აი ამ ზაფხულის გამოყენება უნდა, ხო იცით, ზაფხულში მაინც გონია რომ ქართველები ზედათ დასასვენებლად გაიფანტებიან, ამ ზაფხულს უნდა რომ ეს პროცესები დაამთავროს, სინდისის პატიმრების მარწუხებს ბოლომდე მოუჭიროს, გადაკეტოს ეს ქვეყანა და მე ელოდება შემოდგომაზე. მოსამართლე გალუსტაშვილმა თქვა, რომ შემჭიდროებული ვადები აქვს. შემჭიდროებული ვადები აქვს სასამართლოს, ეს დღეს გალუსტაშვილმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, როდესაც სახაზინო ადვოკატები იძულების წესით დაუნიშნა ბრალდებულებს. ამ ყველაფრის ფონზე მედიაც ძალიან დიდი ზეწოლის ქვეშ არის. ხომ ასეა, ერთის მხრივ სასამართლო იკეტება ჩვენთვის, ყველაფრის უფლებას გვართმევენ, რას ემსახურება ეს, რას იღებს ამით ქართული ოცნება და მეორე სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებაში, კანონში ისეთი ცვლილებები შეაქვთ, რომ არ ვიცი, თავად თუ გამოგვიგზავნიან დაწერილ ტექსტს, სხვანაირად ვერაფრით ვერ მოვექცევით მათ ჩარჩოებში. მაგიტომ თქვი, რომ აი ყველაფერს აკეთებს ძალიან დაჩქარებული წესით მიდის, რომ ყველა მარწუხი მოუჭერს და ამ მარწუხებს გულისხმობ ყველა დემოკრატიის საბაზისო მდგენელს, ეს არის სიტყვის თავისუფლება, ეს არის გამოხატვის თავისუფლება, ეს არის სამოქალაქო საზოგადოების და სამოქალაქო სექტორის თავისუფლად მოქმედების და მუშაობის უფლება და ეს არის პოლიტიკური თავისუფლება, რომ კონდეს განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრება და კონდეს პოლიტიკური პარტიები. ყველა მიმართულებით კატასტროფულ სცენარში მიდის. გავტომაკა, ყველა მიმართულებით, აი რაც ჩამოთვალეთ ტელევიზიებს უნდა რომ აუკრძალოს მართლა ლაპარაკი, ყველა საჯარო სივრცეში აკრძალოს რაღაცა ტრანსლირება, აგერ სასამართლოების კანონი მაკეთკენ არის მიმართული, ამუშავდა და ძალაში შევიდა ეს რაღაცა ვითომ ფარა და სინამდვილეში სამოქალაქო საზოგადოების შეზღუდვის კანონი, იქ უკვე საპატიმრო სასჯელები, ჯარიმები მოდის და ჩვენ ხო ხედავთ, ყველა პოლიტიკური ლიდერი, აბსოლუტურად ყველა პარტიის პირველი პირი ციხეშია. აბსოლუტურად ყველა დიდი მსხვილი პოლიტიკური ძალის პირველი პირი ან ციხეშია, ან ვიღაცები ამ ციხისთვის არიან გამზადებული და ბატონ გახარია ქვეყანაში არ იმყოფება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ამ გზაზე გაუყენებენ მასაც. და ეს პროცესიც მიდის პარტიების აკრძალვამდე, ჩვენთვის პოლიტიკური საქმიანობის აკრძალვამდე. ამიტომ ვამბობ, რომ კი, საგანგაშო ვითარება არის, მაგრამ გამოსავალი აუცილებლად არის. ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, მაგათ თქვენ წინა კითხვას რომ მიუბრუნდე ძალიან სწორი აქცენტით, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, რა თქმა უნდა, კიდევ ბევრ ნაბიჯს გადადგამენ იმისთვის, რომ ჩვენ მხარში დაგვიდგნენ და ჩვენს გვერდით იყვნენ, მაგრამ ჩვენია გასაკეთებელია ეხა მთავარი საქმე და მგონია რომ სწორი მომენტუმია. მიუხედავად იმისა, რომ სწორი რისთვის,
თქვენ ახსენეთ, რომ ივლისს გამოიყენებს ქართული ოცნება. აგვისტო მხოლოდ ქართული ოცნებისთვის არ მოდის და ყველამ ვიცით, რომ პოლიტიკური პროცესებისთვის ზაფხული ძალიან რთული პერიოდია და ძალიან ცუდი პერიოდია. არა მხოლოდ შიდა პოლიტიკური პროცესებისთვის, არამედ საგარეო გამოხმაურებებისა თუ გადადგმული ნაბიჯებისთვისაც, ხომ? ახლა მთავარი კითხვაა, როგორ გამოიყენებს ამ ივლისს თუ დარჩენილ თვეს და ნახევარს არც კი ოპოზიცია? უნდა გამოიყენოს შესაძლებლობა, იმიტომ ვახსენე, რომ აი ეს ვითარება აბსოლუტურად არაორდინალური, აქამდე არ არსებული პირდაპირ თქვა საქართველოს ისტორიაში ასეთი მომენტი არ არსებობს, რომ სრული პოლიტიკური სპექტრის ხელმძღვანელი პირები, ლიდერები ციხეში გაემწესებინოს რომელიმე ხელისუფალს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში მართლა ასეთი რამე არ არის. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა. კი მძიმე მოვლენა არის, მაგრამ შესაძლებლობა იმისთვის, რომ კონსოლიდაცია მოვახდინოთ იმ საკითხებზე, მათ შორის რომლის გამოთაც ვერ ვახდენდით აი ამ ერთობის შეკვრას და რა თქმა უნდა მარტო ივანიშვილი რა თქმა უნდა თავარი დამნაშავეა ამ ყველაფერში და 99% მისი ბრალია, მაგრამ ის რომ ჩვენ რაღაცა შეცდომები დაუშვით ერთმანეთთან კოორდინაციაში და პირველივე წამში როდესაც გაყავდა ეს არჩევნები იმ მომენტიდან არ დავიწყეთ ერთად ერთ მუშტად ძირითად საკითხებზე და ძირითად მიმართულებებზე სიარული, ეს ჩვენი მინუსიც არის და ჩვენი შეცდომაც არის, ამიტომ ამას გულისხმობ შესაძლებლობაში, რომ ეხა არის მომენტი, რომ აი ეს კონსოლიდაცია შედგეს, ძირითად საკითხებზე შევჯერდეთ, ძირითად სამოქმედო ტაქტიკაზე შევჯერდეთ და ამ გზას გავუშვით. წინააღმდეგობად ხომ ახლა თვითმმართველობის არჩევნები რჩება ოპოზიციურ პარტიებს შორის. ვიღაცას რაღაცის დათმობა მოუწევს. ან იმ პარტიებს, რომლებიც ემხრობიან თვითმმართველობის არჩევნებს, ამ გადაწყვეტილებაზე უარის თქმა, ან მეორე ნაწილს, რომლებიც უარყოფითად არიან განწყობილი და ამბობენ პირდაპირ ღია არას. კომპრომისი შეგვიძლია ვიპოვოთ ქავთომაკ. აი მეც გეკითხებით, რა კომპრომისს ხედავთ თქვენ? როგორ კომპრომისს ხედავთ ამ შემთხვევაში? მოდი დაველოდოთ ძალიან ისეთი აქტიური პროცესია, მინდა უთხრა თქვენს ტელემაყურებლებს და თქვენ ეხლა ძალიან აქტიური და ინტენსიური პროცესი მიდის აი ამ პერიოდში იმის შესახებ, თუ აი საუბრები პოლიტიკურ აქტორებსა და საზოგადოებრივ აქტორებს შორის, მათ შორის ყველა პოლიტიკურად აქტიურად და მნიშვნელოვან ადამიანებს შორის ინტენსიური მოლაპარაკებები, ინტენსიური პროცესი მიდის, მოლაპარაკებებსაც არ დავარქმევდი ამას, აი რაღაცა საუბრები, დუღილი ერთგვარი იმისთვის, რომ გამოსავალი იქნას ნაპოვნი, მე გამოსავალს ხედავ კომპრომისში, მათ შორის დაფიქსირებულ პოზიციებიდან. ჩვენ ხო ეხლა არ ვლაპარაკობთ, ხო ძლიერ საქართველოს სახელით ვიტყვი, ჩვენ შემოთავაზება იყო კონსტიტუციურად მსჯელობა, ჩვენ შემოთავაზება იყო რაღაცა იდეის დადება მაგიდაზე და არა რაღაცა კონკრეტული პოზიციის დაჭერა, მონაწილეობა ან არ მონაწილეობის. არიან ჩვენი პარტნიორები და თანამებრძოლები, რომელსაც გამოხატულად უარყოფითი პოზიცია აქვს, კომპრომისის მოძებნა არის ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ეხლა მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა ერთი დავამარცხოთ ივანიშვილი კოლექტიურად და შემდეგ კოალიციურად მართოთ ეს ქვეყანა. ამიტომ კომპრომისის პოვნა არის შესაძლებელი. წინასწარ ბოდიშს მოგიხდით, არ ვიტყვი რა შეიძლება იყოს ეს კომპრომისი, რომ არ დავაზიანო ეს პროცესი. კომპრომისი შეიძლება იყოს ყველანაირი თქვენი მხრიდანაც და იმ პარტიების მხრიდანაც, ვინც საპირისპირო აზრზეა. ბოლო კითხვა სანამ დაგემშვიდობებით, ვხვდები რომ დეტალებს არ ამბობთ, თუმცა მაინც რადგან საუბრობთ აქტიურ მოლაპარაკებებსა და მსჯელობაზე, მათ შორის კომპრომისებზე, როგორი შეიძლება იყოს ერთობა, რამაც შეიძლება მოიტანოს ერთობა, თქვენ მსჯელობის პროცესის მომხრე იყავით, თუმცა მკვეთრი გადაწყვეტილება ჰქონდა გახარიას გუნდს. არის თუ არა ჩართული ამ პროცესში გახარიას გუნდი? კი, აუცილებლად გახარიას გუნდანაც ჩვენ აბსოლუტურად ყველას ველაპარაკებით და კი, გახარიას გუნდით შემიძლია გითხრათ, რომ ყველა ჩართული ამ პროცესში. ჩვენ ყველას მოვიაზებთ, დეტალებს მართლა ბოდიშის მოხდით ვიტყვი, ვერაფერს ვერ ვიტყვი და ვერ გეტყვით რა ფორმატია რაღაცა, მაგრამ აბსოლუტურად ყველა აქტორი, იქნება ეს პოლიტიკური პარტიები თუ მნიშვნელოვანი ფიგურები საზოგადოებრივ ნაწილში და სამოქალაქო საზოგადოებაში და პროტესტში, ვინც არის ჩართული, ყველამ ერთად უნდა მივიპოვოთ გამოსავალი და ყველას მოგვიწევს გარკვეული კომპრომისის გაკეთება. ეხლა არ არის ალბათ დროულად, იმიტომ რომ რაოდენობა ციხეში მყოფების ყოველდღიურ რეჟიმში იზრდება, მათ შორის ახალი ბრალის შესახებ სულ ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი. ნაწილი ვართ, ქავთომაკა. ჩვენ ამ საზოგადოების ნაწილი ვართ და აუცილებლად ახლა ძალიან განვიცდით ამ პროცესს და ჩვენ შეიძლება ვიღაცაზე მეტად, მაგრამ ვიღაცაზე ნაკლებად, მაგრამ ძალიან ისე ფუნდამენტურად გვესმის სირთულე ამ პროცესის და საჭირო დაჩქარება და სისწრაფე. კი ბატონო, იყო თუ არა კომუნიკაცია ჩვენს პარტნიორებთან მას შემდეგ, რაც თქვენი პარტიის ლიდერების დაკავება მოხდა? და რას გეუბნებიან ისინი?
მადლობა, მნიშვნელოვანი კითხვა. ჩვენი პარტნიორები აბსოლუტურად მე ვიცი რომ გრიგოლ გეგელია დილით მეუბნებოდა რომ სადღაც 200-მდე სხვადასხვა კომუნიკაცია ქონდა ჩვენ პარტნიორებთან, აღშფოთებულები, გაოგნებულები გაუგონა რამბავს ხედავენ. იცით რა არის ჩვენ სამწუხაროდ ამ პროცესში რომელშიც აქტიურად ხალხ ჩართული, ყურიც ეჩვევა და თვალიც ეჩვევა და რაღაცა მივეჩვიეთ ერთგვარად, ან მინდა ღმერთმა დაგვიფაროს რომ ამ სიგიჟეს მივეჩვიეთ, მაგრამ ერთგვარად ბანალიზება ხდება ჩვენს თავებში, რომ ნუ ეს ჩვენთვის პროცესია, ყოველდღიური რუტინა გახდა ეს ჯოჯოხეთი. მაგრამ უცხო თვალით დანახული და ცოტა გვერდიდან, დისტანციიდან დანახული შემზარავია ეს პროცესი, რა წიგნებში წაგვიკითხავს ალბათ ქალთო, მაგრამ დიქტატურის დამყარებები რაღაცა სხვა ქვეყნებში 20-იან და 30-იან წლებში და შეიძლება უფრო ადრეც და აი ამ სცენარებს გავს ხო რაღაცა 27 წელს რეპრესიებზე რო წიგნები წამიკითხავს იმ სცენარებს გავს აი ამ ვითარებაში ვარ ამიტომ ძალიან წვავეა ის ხედვა რომელიც მოდის დასავლეთიდან და მინდა გითხრათ რომ აქტიურები იქნებიან ჩვენი პარტნიორები თქო აქტიურები იქნებიან იმის შესაბამისად რამდენად აქტიურებიც ვიქნებით ჩვენ და რამდენად სწრაფად მოვახერხებთ ვიპოვოთ გზა კონსენსუსამდე და ვიპოვოთ გამოსავალი ერთიანი პოზიციით ამ ვითარებიდან.